ამას რა უნდა უყო? ანუ მე ეხა სლეი ვარ, გიორგი ასეთ რაღაცებს უნდა გავარითოთ. ნაზუგს არ ვაკეთებ. ჩავკეკვოთ, ცომი მეხვეწევა მე მეშვი. 15-მეტრიანი სახსნელი გვაქვს იტოქში. სოსკის მაგათ წაგა გქონდა, მაგრამ თორნიკე რას მერჩი? ასე ქვია ამ ხაჭაპურს. ყველი ტირი. ამან რაც რაღაცას მიაჭრა. გაჩე? გიო, პატარა კონზი დავიწვიოთ და დავიწყებთ. მოგესალმებით მეგობრებო. დაგივლინდი ჩვენი მეორე გადაცემა. დღეს უნდა მოვამზადოთ მოტაფული ხაჭაპური. ყვალი რო გადმოდის იმენა რა, ვაფშე ძალიან ძლიერი საჭმელი როა ეგეთი რა. ან დედამოტყული განათება გვაქვს დამატებული გეიწიო რა. კი. შეხედე, აი იმენა ძალიან გიჟი განათება დავამატებ. ლიზამ გამეიჭრა თემუდან 7:50-ია ვიცი. ძალიან მშრალი კერძი ვარ გამოგვივიდეს. რო, ანუ ძალიან რთული და რაღაცა რა დრო ჭირდება და ეს შეიძლება ჩავეტიოთ, მაგრამ 1000-ას დავჭრი რა. მე ეს ყველაფერი ჩემ თავზე ვერ ავიღე, ასეთი რთული რაღაც ეკეთება და გიორგი დაჭრის 1000-ას და მიხე. 1000-ას დავჭრი რა, ეს უკვე დიდი პასუხისმგებლობა. მოკლედ მეგობრებო, მე უნდა გავაკეთო ხაჭაპურის სომი უნდა მოვზილო, იმენა უნდა დავნაყო მაგრაც. იმონ და просто ახლა რეცეპტს და რაღაცას ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ძალიან საიდუმლო და რაღაც. აი ძალიან აი არ მახსოვს გრამაჟი. თემაცამ 20 წუთის წინ სახეხი არა გვაქვს, კაროჩე და ყველის ბიჭზე უხდებათ, მაგრამ ყველს ხელი უხდება. კი, უხდება. განები თავმადია. გაჩეთ ძე. ხო და ფენდავარი თუ კი, მეც. როგორც ხედავთ, ჩვენ სტუდიაში რაღაც ცოტა სიახლეებია. კონდიციონერი ჩავთეთ, მეგობრებო, იმიტომ რომ დღეს უკვე ძალიან ისეთი აუტანი დედამოწყლის სიცხე იყო. ეს არის მეგობრებო მაწონი, რამდენი გრამიანი იქნება? არ ვიცი რა. ამას გვაგასავე პორტოხლი. ეს არის ვაზა, რომელიც გიორგის ნათლიამ კვაჩუკას აჩუქრა და მოკითხვა აქედან. კი. ეს ახალსახლობაზე რა სტუმრები რო ყავდა, მაშინ მეიტანენ. ამას ახლა ასე გადევიტან იტოქში. მიდი, კოზი გინდა რომ ამობხი. არასი. არა? მომეც მაგას იმაშიჩ. აი ამოლოკემი. ვახ, რა დაგვაქვს და მარილი? გამორიგა მარილი გიორგი იქედან? ვიდეო, მარილის რომ წეკვი თუ ჩავყაროთ, მაგრამ რეკლამა რო არ გამოგვივიდეს, მეიტანი შენ. საათი. ჩვენ ცალკე ხო ჩვენი გადაცემისთვის გადაყრილი მარილი. კი, ნამდვილად. მარილი. ჭირდება მეგობრებო ამას. აუ რა დაუღამებული ძალიან. ეგი ასე ჭირდება მეგობრებო. კი. ჩვენი დღევანდელი გადაცემის უშუალო სპონსორია ესა რა ქვია ნელიბებო დღეს ფული გამოგვიგზავნა შევიძინეთ ყველი, ქვილი, ყველაფერი და ბ გაკოცეთ აქედან მოკითხვა, ანა განარამე პროსტა ჩვენ სახელზეო ჩაწერეთ ერთი გადაცემა დაგიო და კაროჩე მაგის დაფინანსებულები ვართ დღეს ეგი თვალი რომ არ გვეცოს და რაც გადაცემაში ახალი გადაცემა მაინც და მაგ თემაში ან ნაერჭიქით შემოვიფარგლეთ. მე რო ყველგან კაი დაისვენე გიორგი პატარა ახალი გაჩერდი ხო მიმალაბარ ზოგადად სუფრის კოვზი უნდა იგი რა ქვია 2 ცალი მაგრამ ეს ვინაიდან ჩაის კოვზია 4 ცალი იკმარი კი 4 ცალს ეიტანს დაიწყი ახლა შეჩემა მაგისიგი აუ რა ვაგახელებული ხარ ბიჭო ყველაფერზე ჩავკეკვოთ კვერცხი მეგობრებო ასე გიო გეიწიე შეჩემა გეიწიე ბიჭო შეჩემა დებილი მოდი ეწამა მეიტანე რაცხა იგი სარფეთკი შეჩემა სარფეთკი წავა რაღაცა ჩამე ბოდიში მეგობრებო რაღაცა აუ ჩაგებშნა ცოტაზე ხო რაღაც ხო მაგრამ აუ რო არ გოდა ის კვერცხია ხო ერთი ცალი შეჩემა იგია რო გაფუჭებული რო იყო მაგია კოზიანად გადავა შეჩემა გატეხვარით კვერცხი ახსი წვილად ამას და მე ხელი დავტეხოთ რა უხდება ვინმე ხელი დატეხე სხვა გემო რაია ბიჭო წვრილი შეჩემა დაგიტეხავ წვილებს მაგი რა ფერაა წვრილი მაცადე შეჩემა წვილა დაუჭიო შევი დებილი მაცადე რაია წვრილი შეჩემა აუ რაცა გლახა იგი ავარჩიე სიმონ დაკლაკნილია ევაზა სახეით ვარ ქონდა დედამოწყული რაის ხაჭაპურს მაკეთებიები გევიჭრი ხელს და აბა რა იქნება შენ ჩასმულობაზე ვინ იზრუნა ეს რომ მოგვიყო ორი სიტყვით გიო ჩემსაზე მე ვიზრუნ ძმა ზოგადად ვზრუნა ჩემს გარეგნობაზე და ჩასმულობაზე ხო ესაზე ვინ იზრუნა ზმა შენ იზრუნე გავა შეძმა შენზე ვიზრუნავს ჩემი შეყვარებული სწორი ძმა რამდენი უნდა საფუარიო 250 გრამი 7 გრამიო რა
და იგი ეყოფა ხო ერთი სუფრის ყავს, ვითომ სუფრის კი არა, პატარა ყავს. არა, იგი მართლა გითხობს. უსე რას დაგვცინებენ, ვინც ახლა მართლა იცის, შეჩემა, იმენა დანივჭრი მის აფია, ყველ შეჩემა. შენ რაშო? დებილი, ხარ აბა რა უკნა, მიდე გეიკეთე ხეთათვანი და ჩაზილი, ძმა. ვიცი, კაცო, ხო, სად არის ხეთათვანები, ძმა? აგე ჯიბეში. ეგერა, ბიჭო, ნუჟაში, მანდერდა ნაპირე. აუ, ქადაფარა, განათ. მერე დალიე, ბიჭო. გენდოს ირწამა, მადე დამოტყუნ, ლამაზია, შეჩემა. კლადე ყარა. შეჩემა, ჩემი ბრალე გახსნილი, გადმოპირფავებული ყოფინა და მეიტა. აუ ეს კი არ დამეყარა შეჩემა. ახლა ვინმე რო გვასპონსორდეს, ძმა? ხო. დავდოვდით აგერ ცარიელი როა წინ. თან მაგიდან რანაირი დედამოტყუნ, მასა რანაირი ცარიელია, ყველაფერი რამდენ ზიტებს მაგიდა, იცი? აი ძალიან ბევრს. აქანი ერთი სპონსორი დაждევთ. აქანი მეორე ჩამოვიდებთ. აქანი მესამე და ჩვენს ვიხეირებთ. თქვენ ხო თვითონ მოგატყლებოდა ხარ? და ამიტომ მეგობრებო, შემდეგი და შემდეგადაცემისთვის შეგიძლიათ დაგვასპონსოროთ. ჩვენ პრობლემა არ აქვს. აქედანვე გეუბნებით რო იცოდეთ რამე. არა, თუ იმსჯელებთ ახლა და რამე პრობლემა აღარ ექნება, მაგრამ სულ არაფერი პრობლემა არ აქვს ჩვენ. ფქვილი უნდა შემოვიდეს მეგობრებო, ეგი ეს ძალიან ცოტა ფქვილია სი. დამხმარე პიროვნები. ვინაიდან ფქვილის სპონსორი არ ამყავს, ახლა გევიტან ამას ფქვილი დავაფცოცოთ და შემოვალ მეგობრებო, ეგრევე. მოკლედ მეგობრებო, დავამატებ ფქვილი. ჩვენ მეგობრებო, ახლა ვიწყებთ ამ სქელი მასის გადატანას შეჩემ ფქვილში, ხო? მაგიდან ნახევარ მაგიდას დავყარდა, არა უშავს, ხო? არა უშავს. სხვანაირად არც მომელოდი შენგან, გიორგი, ამიტომ არანაირი პრობლემა არ არის. სალათას რა დაჭრის. სალათა მე მაგი. კაროჩე რაღაც გაჟღერდა, სალათა უნდა გქონოდა. მე მაგ ხელაბას უზგოლო ევილი და ეგრევე თავით. აგერა გიორგი და მიხედავს მე შეიძლება ვერც უყურო დაჟე მაგ პროცესს. შეიძლება არც მეყოს მაგის ნერვები რომ ამ ყველას ზე აჯიკი თუ გევასება ძმა. რითი? აჯიკა. გევასება? ეგი რაღაც ინსაიდერული შუტკავა, მეგობრებო, 1-5-6 კაცი მიხვდება მაგ. სირო შუტკა და რუსულს ნაბარა. სიროს რუსული სიტყვა. მაგრამ ყველი შეჩემ. და მოზილემა სირი შესირი. აუ რა ცხა იგოზა იგი მოზიშული. თავარი პროცესი მეგობრებო. ხელთათვანს გავიკეთოდი, მაგრამ ხაჭაპურს თემა ზოგადად არ უხდება ასე ხელთათვანი და რაღაც შიშველი ხელებით უნდა დავიწყო ქალთან და ხაჭაპურთან ძმა, შიშველი ხელები. გავბზარი იმით. აი გალეწავ ახლა მაგინას შე ხო. მგონი კარგია, ხო? მოკლედ მეგობრებო, არა მართლა შეჩემა, იმენა ძალიან. აია თქო შეჩემა. აუ, იმენა ცომი რა თემაშია. ბრუალობს არა? ო, აუ შეჩემა. ეს არა ვერ ვაბღავლე, ცომი იგი და განახათ ახლა მაქიდან. რა მასტიხა. თუ შეჩემა, ეგი რავს გავარ, ბიჭო. კაი რა მოითხოვს. ჩემი ლუკი როგორ მოგწონს ლიზა იგი მითხარია. შეჭო მაგა ცხენისყიდან ახლა გამოვარდნილი ვირდა. ბიჭო, მე რა არის, ამ სულგუნი რო ამოვიტანე, ხო იცი ძმა? მენა გარეაჩი კუკურუზები რო დაბიენი, მას. სულგუნი რო ამოვიტანე, ხო იცი? ხო ბაბა. პატარას გავსინჯავ ძმა. არა, ხო, მე მერეჭამე, გიო ერთავ ჭამოთ, მადე დამოწმული, ერთმა გამაკეთები. ანუ ძმა, შეხედე, შეიძლება არ ივარგო ძმა. და სტუმრებიკო, სახში ხარ დაწამო. პროსტად სომს შეხედე, გიო რა ფერი იკვრება, შეჩე. სულგუნი დიარულია. ხო არა? ერთი ხარ გავსინჯო, კიდე სინ. პროსტად რა ფერ მუშაობ, სომთან მეგობრებო, შეხედე. სოფლიო ჩემპიონატზე რას ფიგრობსი? არა მე შეჩემა არ უყურებს ძმა. არ უყურებს ძმა შენ? ამის გული ზანგ უყურე ძეჭი. მე უყურე ძმა. კაი მეკითხო, მასალ მეკითხო. ხო. ძმა. სოფლიო ჩემპიონატზე რას ფიქრობ? ათენებ? ვერა სიმეგლახათავ ზოგადად ეგრე მეგლახავ ხტები და რაღაცა ამის თებასთან მე ძალიან დიდი პრობლემა, მაგრამ არა მართლა რას ფიქრობ ის უგარ შემადგენლობა ანუ არგენტინა კომენტარებში იდროპება ეხა რომ ანუ ლიზა იდროპება ხო? იდროპება? აი იწერება რომ კომენტარებში რომ ანუ როგორ? მესიო, კაროჩეო? ხო. მაგარი და მოზარი ხო? მესიო, შეჩემა ვერ ყოფილა უქლა, კაი კაცი. ვიზე მე. მესიზე ძმა, ანუ ოჯახი ცუდი პიროვნება.
რონალდო რო დათრება თორს უტყავს. და წგები. ჩე. აი, შეჩემა, დავალევიე. გადაობის გარეშე ცომი ამებიყვანე რანაირი, იცი? ვარა. აი, დაუსწორებელი ცომი რანაირია შეხე? ლიზა. კატო, შე დაუსწორებელი ცომი რანაირი? მაგრამ ისე ხო ხანი ხაჭავს. ორს ვეჭველი, შეჩემ. შენა. იგი როა, TikTok-ზე როა ვიდეო, იცი შეჩემ? ჩინელები რო აკეთებენ TikTok-ზე. თუჩი. აი, ისე რაფერ არის, ბიჭო? მიდი, აბა გააგზელე ძმა. კაი, იგი ჩამისვიდა ხარს ეცოდინ. მოდი მანახე ერთი. შეხედე რაც აი, პროსტად სომი გავაკეთე, იმნარი მეგობრებო, აი რაღაცა cool. Slay, ლიზუ თუ რაფერი შენ? კაი, მეიტანე ფქვილი შეჩება, მომეცი იქიდან ფქვილი როა. მეიტანი თო რაც ხაჭდე მეხარ მეიტ. ეიღი ახლა მაგცომ. პროსტა ერთამა ეი. მეიტანი ვიფქვილი, მა დედამოტ, და დააყარი ამას. ეი, ოპერაში ვით. ახლა გადავდივართ დედამოტ. ჩვენ გვაქვს აქ ისეთი ჭიქა, რომელშიც წვენი შეგვილია ჩავასხათ, მაწონიც. აი, რა ქვია? თო, ეგის დავაბტყენოს ჟოლობს შეუყუდოთ რაღაც, აი. ეგი ეყოფა ერთი მუჭი შეჩემა. მაცან, ლაპარ, კი. კაი, შეჩემ. ასე. მოკლედ. Wow, so cool. აი, უნამუსო ვიყო თუ გადავდი. სომი გამევიდა რანაირი, იცი ბავშვები? აი, რაცხა საოცრები. აუ, მართლაც რომ უკვე უშუალოდ სომის დაჩაგვის პროცედურები მაგიდაში შევყარე შეჩემ. სომი მეხვეწება მეშვი. აი, მე მევედრება რომ გამალება თავი. უეჭვენი რგვალი უნდა იყოს. რა ქენი, ბიჭო, რაია, ეგი შეგინდა შეჩემო თესლა და აკეთებული ძალიან. ნაზუგს არ ვაკეთე. ნაზუგს არ ვაკეთე. არა. ისე ბიჭო ქიშიმში გვაქვს, რაი, ქიშიმი. თუ არ გვინდა რომ შიერი დავშეთ, გიორგი ასეთ რაღაცებს უნდა გავარიდოთ. მე მგონი ხდებით ის ვისაც მზადები, მეგობრებო. Date. უსამართლა უმში იმენა მაგრა. მოკლედ მეგობრებო, ეს ყველის რაოდენობა იდეალურია მეგობრებო, რომ გოდოუყანო ჩემი. რა შობი შეჩემა. ეს არის ჩემი. აუ რა შენ ზრეული ხაჭაპური გავაკეთე. არ დააკლო, ძმა, ყველი სულგუნდა, აგერ მეორე. მიდი, მადედამოტ. არ გინებ. ეი, ქუზეს მეიცხები, თო შემო მაგარი გასწრები. აი, რატო ქენი? ეს რატო დატოვე? მე მეფარი ერთი წამია. ხო, ჭამი. მეგობრებო, ღამის პირველი საათია. სამსახურიდან ვარ მოსული, დაღლილი. ხო, შიომას. და შია, რა უკნა, რაღაც ამასაც მიხედავ ხო შენ? რას? ამას. კი, აუ ეგი ძმა. შეჩემა რა გინდა? ამას რა უნდა უყო მეგობრებო, ამ ცომს მითხარით ვინც იცით კომენტარებში დაგვიწიან, დაგვიზახეთ კომენტარებიდან იქით. კაროჩე, იმნაირადად ცომი გავტყელებული გვალი ფორმა ვერ მივეცი. იმენ აი მართლა ოღო. აუ ეგი არის. ანუ სულგუნმა არის ვარგა. და ვისაც სოფლის მაღაზია გაქვთ და მოხდვა გინდათ და ასე თქვი ძმა, უკეთესი ადგილი არ არსებობს. სპონსორობის თემაში, ანუ კვირაში 7 კილო. თამახმა ხარ ძმა? კი. ანუ ჩვეული ახ 7-8 კილო ჩვეულებრივ რაღაცა. კაია ეგი, აჰა. რა? ეგი. ნორმალია რა, აი ტოქში. ბიჭო. არა, კაია, აი მაგი. კარგად იმას დაკანცე, დაღალი. უნდა მოღალო, მაგი დაღალე, ძმა, დაკანცე. ამის გადაღებაში 7 პაჭკა, აიქოს იმეიწია ძმა? კი, სიმონ, მალადეს, რას მუშაობენ? იქიდან 3 კაცია, სიმონ, 3-ვე დევიხჩი, 3-ვე აიქოს ეწევა, ერთი საზამთრო, ერთი მწვანეა და რაცხა უბედურობა, ერთი კიდო, სიმონ. წინასე რომ 5 დალიე 2 ლიტრა, ვინმე დაგჟაჯა თუ რა ხდება ახლა?
Rai. Aknao. Ai, dagjaja, wow. Egi შეშენ ქალად. დაიჯაჯე ხა შენ. აუ ძალიან გევიჯაჯე. მოკლედ მეგობრებო, ეხა ჩვენ ლიზიკო გვეტყვის ჯენზურ სიტყვებს და ვინც არის ხო ჩვენ დავეხმარებით მაგის განმარტებაში. ხო რა, ანუ ვისაც არის ის დაინტერესების ექნებოდეს. აჰა, slay. ანუ slays რაც ერითმება, ეგ არ არის. ხო? არა, ეგ სიტყვა ნამდვილად არ არის. პირიქით slay. ეგ სიტყვა ნამდვილად არ არის, მეგობრებო. პირიქით გიო, როგორი არის slay? ანუ ძალიან slay-აო, ძმა რო გეუნები, ანუ ვაუ, მაგარი დედამოტყუნი სიტუაციაო. ანუ მე ეხა slay ვარ, შენ მაგარი slay. შენც მაგარი slay ხარ, სიუნის. ორივე slay-ები ხარ. გაიხარ. იქიდან შეგვამკეს კომენტარებიდან, იგი რა ქვია, ლიზა. შემდეგი სიტყვა სტუდიაში. აი შეჩემ გადაიწყო შენ გესპას. დავადნე. და მე აქედან შემოგამატებ რა. შემდეგი სიტყვა. შემდეგი სიტყვა იყოს cringe. კრინჯი გამოკლევებული. ხო. ბალშო იყნევ, რო იტყვიან მაგია. შევა. შემდეგი სიტყვა red flag. აუ, ძალიან რთული საკითხია. აუ, red flag-ი და მაგას აქვს green flag-იც, ხო, როგორც ვიცი, ხო? იესნია, red flag, green flag-ი. რაღაც დრო შეგადატანოვია. ხო, უეჭველი შეჭი. მე მგონი ბავშვობაში როდეს ანუ red flag-ი არის მაგალითად როგორ აქცენტ აი რამე რო არ გევასება რა ხო ძმა რა როგორ რამე ვერ გავიგეს რამე რო არ გევასება ძმა იას ანუ და აი ესეთი ჩვევა რო აქ რო შენთვის red flag-ია რა ვაუ ლიზა არა slay ლიზა ხო ოკეი cooked იცით რას ნიშნავს? კი cooked არისო ვიღაცაზე cooked ოდივარ გასწორე მაგ პროსტა მეგო აი პროსტა გთხოვთ როგორი ხაჭაპური დავაგიზგიზე შეხედეთ მეგობრებო ეს თორნიკე ვართიას ნახელავია ყველაფერი სადაა თოტაფა ჰა სადაა აფადად ვარჯიშზე მქონდა წაღებული ეგერა ბიჯო ეიღე შეჩემ გამოაღე მაგი ეგი ხო და არის სამზარეულოში თქვენთვის red flag-ი. მე დავიწყებ გთხოვთ მაგას აი იგი მთლიანად red flag-ია ხა ჩემთვის სამზარეულო ხელი შეშლის მე და რაფერი გოგკეთებია მეგობრო 27 ლარიანი გამომოტანია სულგუნ 7 ლარიანი მაწონი და ერთი 40 ლარი დილას ჩაურიცხინდა და მე ვარ red flag ეს ბიჭი ახლა cooked მე ამასობაში ხაჭაპურს მივხედავ მეგობრებო ჩამომაწოდა ერთი ძმა ოპ იგი აივანზე ამევიდა მეგობრებო დავდოთ ლუდის ახსნელი თუ იყიდეთო კომენტარებში წერდნენ. ლუდის ახსნელი თუ იყიდეთო კომენტარებში საერთოდ მეზობელი გაგვაქვს რომ აგლუდის გახსნა არ გჭირდება იმიტომ რომ ეს ნუ ახლა სიგრძეში კაროჩი არის ერთი 5 მეტრო რა აივნის 5 მეტრიანი სახსნელი გვაქვს იტოქში აივნის რკინა რამხელას ხაჭაპურია მნაირი მისით გადმევიდა და დაფაზე დახტა აგერ მეგობრებო შეხედულება დიდი არაფერი მაგრამ შეიძლება ადამიანი შეუხედავი იყოს მაგრამ თავარია გული როგორი აქვს თითოს შეხედე ყველი ტირი ანუ ეს არ გამოჩნდა ერთ-ერთი ზეთი არის მე იტალიურია ვერ მომთხოვნე ვერაფერს აი მაშინ ამ ბასკო უმრობა იგი იყოს და მაგრამ იდეალური გამოვიდა ეს ყველაფერი მეგობრებო ბიჭო შეჩემა რა თითოს მოშო მართლა ვიდეო ხალხი გზავაკეთებ ამას და რა შენი ხედებს ხომ ლიზა უხა ციტაკას სოსკის მაგრა ციტაკა ქონდა მაგრამ გაშობი შეჩემა ბურთებად როჭრი მაგას დედამოტყუნ პატარებად უნდა დაჭრა ვინო ხაჭაპური რანაირია იცი მე ლაპარაკება რაიო რა უნდა უზდელობებს ვარ აი არა შეჩემა შენი ძმაიო სირიაო ასე მეუნება აი შეჩემა რა ეს ბიზანტიიდან ბიზანტიის დროიდან შემორჩენილი ისტორიული ის არის კაი მაყლეობა ერთხელ რო თქვი ლიზა არ გეგვეცინა არავის გაჩერდი გოგო მართლა არ უგვიჩო გაჩერდი გოგო გიო ეგ ნოჭას ლამაზა და ბევრი გამოჩნდება რომ დაუდო ბევრი და გემოს ვერ დაატანს ადამიანი რა ვერ დაატან ჭამოს მე რამდენიც უნდა შეჩემა რა გემოს ვერ დაატანს რას ქვია გამეიწია აქ შეჩემა მართლა ისე ახლა ტრაგიოთ მართლა დაფარე.
ხო, კი ხარ შკაფივით და გამოდი აქ წამ. კომენტარებში მოგვიწევენ გიოსნაირი დრაგენ ხო. გეიგე კომენტარებში დაწერე არა ხალხო. მარტო კომენტარებშიც, ისედაც ვიღებ ეგეთ რაღაცებს. ან ეგეთ კომპლიმენტებს ქალებისგან. ბიჭო, კიდო კაი განათება რომ დაგვიდები, აგერ ლიზოს რა ხო შეიშლება თელევიზია. ანუ მეგობრებო, მეორე ხაჭაპური სადაა და ეს ხაჭაპური გამევიდა იმენა თორნიკე რას მერჩი. ასე ქვია ამ ხაჭაპურს. ანუ ეს ეხა ეგ არაფერი, მაგრამ თავარი აქ ნახეთ მეგობრებო. ნახეთ, ანუ cool slay თუ როგორ თქვი ლიზა? slay. ჩვენი გადაცემა მეგობრებო, დღევანდელი ეპიზოდი 2 აი ესე დასრულდა. ეპიზოდ 3-ში რაფერ არ დასრულებულა. ცხელია გადადო. ეპიზოდი ასე დასრულდა მეგობრებო. არ ჩამხარ. ჩვენი ეპიზოდი ჩვენი მეორე ეპიზოდი მეგობრებო, ესე დასრულდა. მშვენიერი ხაჭაპურები გავაკეთეთ. გავაკეთე და ამან რაც ხსაღათაც მიაჭრა და შემდეგ ეპიზოდში უფრო კარგ რაიმეს შემოგთავაზებთ. სტუმარი. შეიძლება. საფეთ კეი. თუ კაი. გავიხედეთ აქეთ. სლეია.